ზემოდან გამოვიწერეთ პლანშეტი, პროცესორი, კამერა და ტელეფონი. ყველას გვაინტერესებდა და მოდით ეხლა ერთად ვნახოთ რა დევს შიგნით. დავიწყოთ კამერით. დამტენი და კამერა მოგზაურობისთვის. სხვათა შორის იღებს 1080 გარჩევადობით. აი ესეთი პატარა კამერა მოძრავი ლინზით და ეკრანით. სხვათა შორის ძალიან იაფი ღერდა, დაახლოებით 35 ლარი. აქ ცუდი გამოსახულება აქვს, მაგრამ 1080-ით რო გადავიტანთ ჩიპით კომპიუტერში, უკვე ნორმალური იქნება. შემდეგი პროცესორი. რა გვაქვს ყუთში? ყუთში არის სამაგრი, სავარაუდოდ ეკრანის უკან დასამაგრებელია. მოყვება HDMI კაბელი და კვების ბლოკი. B-Max B1 Pro. ნორმალური მონაცემების არის, ეხლა ეს სათამაშოდ არ არის, მაგრამ საოფისე პროგრამებისთვის კარგია. ჩიპის ჩასადები, ორი USB პორტი, VGA პორტი, ამას გადამყვანი არა, აი აქ ქონია HDMI პორტი, ორი USB პორტი და LAN-ის პორტი. ყურსასმენი და კვება. და შემდეგი გვაქვს ტელეფონი. ტელეფონი ღერდა 270 ლარი, ფასდაკლებით გამოვწერეთ. ფასდაკლების ვაუჩერით დაგვიჯდა 190 ლარამდე. კიდე რაღაც მინუტრები გვქონდა შეხვედრაში. და ჯამში გამოგვივიდა 190 ლარი. ფასდაკლების კოდს, ინსტრუქციას, ვიდეოს თუ როგორ მიიღოთ ფასდაკლების ვაუჩერი ახალი მოხმარებლებისთვის ნახავთ ვიდეოს აღწერაში. სხვათა შორის ამ ტელეფონში გადავიღებ ახლა ვიდეოს როგორ მიიღოთ 300 ლარიანი ვაუჩერი, რომლითაც ჩვენ ეს ტელეფონი გამოვწერეთ. მაგრამ ეს ტელეფონი არის S25 Ultra, ესე ქვია S25 Ultra. მონაცემებს ნახავთ სკრინში. ეს ის ტემუს ტელეფონი, ტემუდან გამოწერილი ტელეფონი. Pen Type-C- ის პორტი. ეს არ ვიცი რა არის. ერთ სიმბარათიანია თუ არ ვცდები, ამასაც ვნახავთ. ვნახოთ კიდე რა მოგვყვება ყუთში. ესეთი 90-იანების ყურსასმენი და ესეც Type-C 2.0 კაბელი. ჩავრთოთ. 98%-ზე ელემენტი, საათი არ არის სწორი. ამ ფასად 190 ლარად მშვენიერი ტელეფონია. კამერა. შემდეგი გვაქვს პლანშეტი. რომელიც ასევე ღერდა 270 ან 240 ლარი, მართლაც არ მახსოვს, ესეც ვაუჩერით ვიყიდეთ 90 ლარით უფრო იაფად. და რა გვაქვს ყუთში? პლანშეტი, რომელსაც აკვრია დამცავი, არის კეისში, ორი კამერა. შემდეგ მოგვყვება კლავიატურა, ვიცი რა არის. Webcam cover. კამერის დასამალი, ესე ვთქვათ, და აქ გვაქვს მაუსი, სადგამი, ყურსასმენი, პასტა, დამტენი, კაბელი, ადაპტერი და ეს Type-C USB გადამყვანი. ეს პლანშეტი დაჯდა 180 ლარი. 180 ლარად არის იდეალური ვარიანტი. ვისაც გსურთ გამოიწეროთ ტემუდან ფასდაკლებით, შეგეძლიათ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულზე გადახვიდეთ, ნახავთ ყველანაირ სასწავლო ვიდეოს და ფასდაკლების კოდებს.